ბათუმის საერთაშორისო აეროპორტს ალექსანდრე ქართველის სახელი მიენიჭა. ქართველი ავიაკონსტრუქტორის შეერთებული შტატების ავიამშენებლობის ერთ-ერთი პიონერის ალექსანდრე ქართველის სახელის მინიჭებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ბათუმის საკრებულომ დღეს მიიღო. ამ ინიციატივით პრემიერმინისტრი რამდენიმე თვის წინ გამოვიდა. ბათუმის საკრებულომ მთავრობის მეთაურის წინადადება მოიწონა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტს ალექსანდრე ქართველის სახელი მიენიჭა. ბათუმის საერთაშორისო აეროპორტს მიენიჭა ალექსანდრე ქართველის სახელი. ეს იყო პრემიერმინისტრ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივა. ის არაერთხელ გაჟღერდა მის მიერ, იქნა საკრებულოს კომისიის მიერ მოწონებული და დღეს იქნა საკრებულოს მიერ გადაწყვეტილება მიღებული და დღეიდან ბათუმის საერთაშორისო აეროპორტს ერქმევა ალექსანდრე ქართველის სახელობის აეროპორტი.